ღრმაწლოვანი პორტი ჭირდება ამ საერთაშორისო ტრანზიტს და ჩვენ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმისთვის, რომ რაც შეიძლება სწრაფად ივანიშვილის ხელისუფლება ჩამოშორდეს მართლ საჭეს, მართლ რგოლს. ეროვნულმა ხელისუფლებამ უნდა ააშენოს ანაკლიის პორტი იმისთვის, რომ ამ საერთაშორისო სატრანზიტო გზამ გვერდი არ აუაროს საქართველოს. თუ ეს გზა გვერდს აუვლის საქართველოს, ეს ნიშნავს სახელმწიფო ინტერესების განადგურებას, ეს ნიშნავს იმას, რომ ასეულობით მილიონ დოლარს დაკარგავს საქართველოს მოქალაქეები ბიუჯეტი, რომლითაც უნდა გაიზარდოს თქვენი პენსიები, რომლითაც მხარდაჭერა უნდა გამოუცხადდეს სოფლის მეურნეობას, რომლითაც უნდა აშენდეს ახალი სკოლები, საბავშვო ბაღები და თავად ანაკლიის ახალი ქალაქი. ამ ვითარებაში ლელოს გზავნილი ნათელი და მარტივია. ლელო არის ის პოლიტიკური ძალა, მთავარი მხარდამჭერი ანაკლიის სპორტის. ანაკლიის პროექტი აუცილებლად აშენდება. ჩვენ გვაქვს გეგმა, კონკრეტული გეგმა, რომლის მიხედვითაც ეროვნულ პროექტად, სტრატეგიულ ობიექტად უნდა გამოცხადდეს ანაკლიის პროექტი და პორტი და მის განხორციელებაში ჩართული უნდა იყვნენ მხოლოდ გამჭვირვალე საერთაშორისო ავტორიტეტის მქონე საფინანსო ინსტიტუტები და ინვესტორები. ეს არიან დასავლელი ინვესტორები, ევროპელი ინვესტორები და ამერიკელი ინვესტორები. და უნდა ახსოვდეს საზოგადოებას და განსაკუთრებულად ქართული ოცნების პროპაგანდის მსხვერპლებს, რომ ივანიშვილმა ამ ქვეყნიდან უკვე გააძევა ინვესტორები და 80 მილიონის ინვესტიციის ექსპროპრიაცია, ანუ ჩამორთმევა განახორციელა. გადის წლები, ყველა დაპირება წინასაარჩევნოდ, რაც კეთდება ივანიშვილის მიერ, საბოლოოდ აღმოჩნდა ტყუილი. ამ ტყუილს ჩვენ დაუპირისპირეთ ბრაზს, თვითორგანიზებას და ივანიშვილს ჩამოვაშორებთ ხელისუფლებას. ახალი ეროვნული, მათ შორის კოალიციური ხელისუფლება აუცილებლად ააშენებს ანაკლიის პორტს. მადლობა.